რა არის გენდერული თანასწორობა? ჩემთვის გენდერული თანასწორობა ნიშნავს ქალის და კაცის კონდეს თანაბარი უფლებები. გენდერული თანასწორობა ჩემთვის არის მეტი ქალის საზოგადოებრივ საქმიანობებში. გენდერული თანასწორობა არის ქალისა და მამაკაცის თანაბარი უფლებიანობა, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ ზღუდავს მამაკაცის რაიმე უფლებას. გენდერային հավասարությունասելով մենք հասկանում ենք, որ պետք չէ տարբերություն դնել իքական սերի եւ արական սերերի միջեւ։ Օրինակ, եթե իքական սերը կարող է դառնալ լավ սպորտսմեն, թող դառնա։ Չեմտես գեներալ տանաստորոբա նշնავს միცა քաս და мамаკას ერთი და იგივე შესაძლებლობები, რათა მიაღწიონ წარმატებას და თავი არ იქცნონ ერთმანეთზე ნაკლებად. გენდერული თანასწორობა ჩემ პირველ რიგში ოჯახიდან იწყება, რომელიც აუცილებელია ჩვენი მომავალი თაობისთვის. ჩემი აზრით გენდერი არის როგორც ქალის, ასევე მამაკაცის არჩევანის თანაბარი უფლება. ზოგს რა დაგმას გქონია, რომ გენდერიც ას მხოლოდ ქალის უფლებებს. Ара, ეს არ არის ასე. Ինձ համար գենդերային հավասարությունը այն է, երբ մարդկանց հնարավորությունները չեն սահմանափակվում ելնելով նրանց սերից։ Գենդերული թանաստորոբա գուլիսխմոբս քալիսա და мамаկացის թանաբար წარმოჩენას, უფლებამოსილებასა და პასუხისმგებლობას. Գենդերული թանաստորոբա არის ისეთ საზოგადოება, სადაც ყოველთვის თანასწორია ქალი და мамаკაცი. Აქვთ ერთნაირი უფლებები და შესაძლებლობა და ერთნაირი მოვალეობები. Թանաստորნი არიან როგორც ოჯახში, ისე ოჯახის გარეთ და მთლიანად საზოგადოებაში. Ჩემი აზრით, გენდერული თანასწორობა არის ჩვენი კაცის თანაბარი წარმოშობა.